Andromde utsnobia raformit gagzeldeba utsxovri gavlenis gamjvelobis shesakheb kanonproektis tsinaamdeg protesti parlamentan gushi gamartuli saprotesto aktsiis monatsilebma aktsiebis gagzeleba daanonses tumtsa dro da samokmedo gegma arda konkretebula. Gantskhadeba gaavtsila partia girchma isini opozitsias da arasamtarobo sektors mouzodeben mitingis mizanmimartuli da professionaluri dashlis natsvat sajerot. Mokhalkebis tvaltsin chamoqalibon samokmedo gegma. Არ შეიძლება რომ აქცია გაიყოს პოლიტიკური ხდებოდეს თანდათან უფრო და უფრო პოლიტიკური და პოლიტიკური პარტიები არ იყვნენ მის სათავეებში. Თუმცა პოლიტიკური პარტიების გამოჩენაც აქციის სათავეებთან თქვენ ისით რომ ცუდად აქვს დაცდილი ქართველ ხალხს და ზოგადად ისეთი გამოჩენები ხდება რომ ხალხი მერე იშლება. ამიტომ მე მგონია ახლა რაც შეიძლება NGO სექტორმა ყველაზე უკეთესი გააკეთოს, ზოგადად იქნებოდა ის რომ დაორგანიზოს პოლიტიკოსების საჯარო დებატები და შეხვედრები ერთმანეთთან, რომ რაღაცნაირად ხალხის თვალწინ იდნობოდეს ის პოზიციები და დაპირებები, რომელსაც ოპოზიცია მისი სხვადასხვა პოლიტიკური ძალა შეასრულებდა იმ შემთხვევაში, თუ ის იქნებოდა ხელისუფლებაში არჩევნების შემდეგ. შეეხებოდა ეს საკითხი რუსულ კანონს და მის გაუქმებას თუ ნებისმიერ სხვა საკითხს. გაგრძელდება პროტესტი პარლამენტში, პროტესტი გარეთ და პროტესტი საერთაშორისო თანამეგობრობის მიერ, სანამ კათილოსნება არ მოვა გონს. და ბოლოს არჩევნებში მოიყვანს ამომრჩეველი ამ ხელისუფლებას გონზე და მიუჩენს თავის ადგილს იქ, სადაც ეკუთვნის მას, ეკუთვნის ისტორიულ სანაგვეზე. სხვანაირი ტერმინით არ შემეძლია კათილოსნების თორმეტწლიანი საქმიანობა დავახასიათო. მე ვერ გეტყვით ზოგადად გეგმასთან დაკავშირებით, ამ მოცემულობაში ვხედავ, რომ საჭიროა წინააღმდეგობა, რომელსაც სჭირდება გაწერილი გეგმა ოქტომბრამდე და არა მხოლოდ ამ კანონთან მიმართებაში, იმიტომ რომ ეს არის ხელისუფლება, რომელმაც მეორედ შემოიტანა კანონი, რომელიც ამ ქვეყნის საგარეო და საშინაო კურს უპირისპირდება. შესაბამისად, ამ მოცემულობაში წინააღმდეგობა არის საჭირო არა რომელიმე პარტიისთვის, არამედ საქართველოსთვის. საქართველოსთვის ამ პროცესს სჭირდება, რა თქმა უნდა, კონკრეტული დროში გაწერილი გეგმა, რაც ამ მოცემულობაში მე არ ვიცი თუ არსებობს. რადიკალურ ოპოზიციას და NGO-ს გეგმა აქვს ერთადერთი. რასაც ეთყვის მათი პატრონი, იმას აკეთებს. საბოლოო ჯამში ეს არის შავი ფულის შემოდინების არსებობა საქართველოში. ეს კანონი ერთადერთი ამის გამო არ უნდათ. არ უნდათ შავი ფული იყოს გამჭვირვალე. და აქციაზე, რა თქმა უნდა, ამათ კიდევ ვიმეორებ, ანტიეროვნულობის გარდა უინტელექტობაც ახასიათებს. ჩვენ ნახეთ იქ, რომ იმაზეც ვერ თანხმდებიან, თქვათ, ერთ საათის განმავლობაში ამ აქციას, თქვათ, რა მიმართულებას მისცემენ და ნუ ამ შემთხვევაში ხა ხანდახან გირჩი ამბობს ხოლმე გარკვეულ სორ კრიტიკას, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ ვიცით მიზანი რა არის აი ამ რადიკალური პროცესების. ჩვენ ამბობთ, რა თქმა უნდა, გამოიმარჯვებს ევროპული ღირებულება გამჭვირვალობის სახით. უკვე ვეღარც მალავენ, რომ ამის მიზანი არის რაღაცა რევოლუციური სცენარის მოწყობა. NGO-ებს თუ აინტერესებს თავისი ბედი და NGO თუ თანახმა არის, რომ თავისი საქმიანობა იყოს გამჭვირვალე, მაშინ უნდა მოვიდნენ და თქვან, ამ კანონში რა არის ისეთი, რასაც ისინი დღენია და ლაპარაკობდნენ, რომ გამჭვირვალობა, მეტი გამჭვირვალობა, მეტი გამჭვირვალობა მათ საქმიანობაში რა უნდა გაკეთდეს, რომ ოდნავ მაინც სახელმწიფოში არსებულ გამჭვირვალობას ოდნავ მაინც დაეწიონ. აქედან გამომდინარე, ეს ყველაფერი არის ტყუილი პათოსი საბოლოო ჯამში ახალგაზრდული ენერგიის ბუნებრივია გამოყენება ყველაზე უფრო დაბიო მათი პოლიტიკური მიზნებისათვის. ამ აქციებ დღეებმა დაგვანახეს ერთი საჭიროება ამ კანონის და მეორე დაგვანახეს ხალხის მხარდაჭერა ამ კანონის მიმართ. ზუსტადაც ამ აქციებმა დაგვანახა ხალხის მხარდაჭერა ამ კანონპროექტის მიმართ. ამიტომ რა თქმა უნდა, საქართველოს პარლამენტი გააგრძელებს მსჯელობას ამ კანონზე. კიდევ ერთხელ, ვინმეს თუ რაიმე არგუმენტებია კანონპროექტთან დაკავშირებით, მსჯელობა მიდის. ჩვენი პოზიცია ცხადი არის, რომ ეს კანონი სჭირდება ქართველ ხალხს და ქართველ ხალხის პოზიციაც ცხადი არის, რომ ეს სჭირდება ეს კანონი.